მე დღეს უნდა ვიყო გულწრფელი და უნდა გითხრათ სიმართლე. ზოგჯერ მოწონხართ, ზოგჯერ არ მოწონხართ. ავტოსფეროში დღეს არ არის კარგი სიტუაცია. ქართველების 40-50% თითქმის ვინც ამ საქმეზე მუშაობდა გაჭერდნენ. ქართულ ავტობაზარზე არსებულ მძიმე ვითარებაზე ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ავტოიმპორტიორი შაბათის ფორმულასთან პირველად ლაპარაკობს. გელა ბარკალაია ავტობიზნესში გავლენებზე და კონკრეტულ პირებზე მორგებულ კანონებსა და რეგულაციებზე ღიად საუბრობს. თქვენ შემოგქონათ როგორც ვთქვით დუბაიდან ავტომობილები. ახლა აღარ შემოგვაქვს, ხო? ვერ შემოგვაქვს. აი რა გახდა მიზეზი იმის, რომ თქვენ რაღაც მანქანები ყავდათ და ახლა აღარ. მაინც იქით მივდივართ. მოგორე, როგორ არის? საქართველოში ჩვენ 30 წელია ამ საქმეს ვემსახურებით. და ზუსტად იმ თავრობის დროს, ამ თავრობის დროს ძალიან კარგად ვმუშაობდით ყოველთვის, მაგრამ მოხდა ისეთი რამ, რომ ზოგჯერ მოწონხართ, ზოგჯერ არ მოწონხართ. მოწონხართ, როცა ყველაფერს უკეთებ, რასაც გავალებენ, მაგრამ ისეთ რამეს დაგავალებენ, რომ არც კანონითაც აკრძალულია და კაცურშიც რო არ არის, მას ვერ გააკეთებ. რასან ვის გულისხმობს გელა ბარკალაია, ეს არ გითხრა. არც იმაზე მოინდომა საუბარი თუ რა დაავალეს, რისის შესრულებაც არ მოინდომა. სწორედ ამიტომ შესაძლოა ის ქართულ ოცნებაში გარკვეული პირებისთვის მიუღებელი გახდა. ბიზნესმენი შაბათის ფორმულასთან ინტერვიუში ამბობს, რომ დუბაიში შეძენილ 200-ზე მეტ ახალ ავტომობილს ოცნების მიერ მიღებული კანონების გამო 2 წელია ვერ აფორმებს. მე ახლა დუბაიდან ცელოფნებში მანქანები შემოვიყვანე და დღესაც არ არის გაფორმებული. რაღაც რაოდენობა თან გამბაჟებულია და გაფორმებული არ არის. მიზეზს ვერ გაიგებ. ეს მიზეზი რო გაიგო, ამას უნდა არ ვიცი, რა უნდა ისიც არ ვიცი, ვერ ხვდები. ეთყობა იმ ადამიანმა, ვისაც ხელს უშლიდი კი არა, მე მიშლიდა ხელს, თორე ის ვინ არის? ის არავინ არ იყო თქვათ, მაგრამ იმას გამოუშთა პატრონი, ფულიც და კანონი მიიღეს, რომ დუბაიდან ავტომობილი საქართველოში არ შემოვიდეს. ჩვენ არ შემოყვავს ახლა გვესმის, რომ ვიღაცებს შემოყავთ, მაგრამ ჩვენ ვერ შემოყვავს და შემოიყვან გაამბაჟებმა და ვერ გააფორმებ. მაგრამ არის ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ, ზოგი დეპუტატია და აქ მოწილია, ზოგი რაღაცაა და ხელი შეშლები რა თქმა უნდა არის. თავარია დუბაიდან გელა ბარკალაიამ არ შემოიყვანოს ავტომობილის ამ თავარი. ეს იყო და დღესაც ეს საკითხი დგას მწარედ. მათე მოტორსის მფლობელი მის წინააღმდეგ შესაძლო ანტიკამპანიაში ჩართულ პირებზე არაფერს ამბობს. პირდაპირ არაფერზე გვპასუხობს. გვიყვება, რომ ქმნის ტრანსპორტის ბიზნეს ასოციაციას, რომელიც ავტობიზნესში დასაქმებულთა ინტერესებს დაიცავს. კანონი არის მიღებული 4 წლის უკან, როცა ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი. მე ვიყავი ერთი ადამიანი, ვის მაგასთან ვმეგობრობდი და ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა და მომავალშიც მექნება, იმიტომ რომ მე არ ვარ პოლიტიკოსი. მას ან ეს დაავალეს, ან შეცდომაში შეიყვანეს. ეს ყველაფერი გაირკვევა და ყველაფერი დაალაგდება. ახლა ვიღაცის ავტომობილი ბაჟდება, ფორმდება, ვიღაცის ავტომობილი შეიძლება არ ფორმდება, არ ბაჟდება, მაგრამ ამას უნდა ყველაფერს ფაქტი, ხო? რატომ არ შეიძლება შემოიყვანოს მანქანა გელა ბარკალაიამ მიცუბიშის პიკაპი, რომელიც 30 წელია შემომყავს. ეს არ არის ბიზნესის ხელის შეწყობა, ეს არის ბიზნესის ხელის შეშლა. და რატომ ამას გავარკვევთ უკვე, იმიტომ შეიქმნა ეს ორგანიზაცია. ვის ლობირებს ქართული ოცნება და ვისთვის იწერება კანონები? რატომ ჩაანაცვლა ამერიკული მანქანები ჩინურმა ბრენდებმა? ამ და სხვა კითხვებს ეტაპობრივად ვუპასუხებთ. ახლა კი ვიკითხოთ, ოცნებამ ამერიკული ავტომობილების ბაზრის ჩაძირვა პირადი ინტერესების გამო ხომ არ გადაწყვიტა? კანონის შემდეგ, რომელიც მიიღო ქართულმა ოცნებამ, პრობლემა შეექმნა მცირე და საშუალო ბიზნესს და შემოსავალი გაეზარდა სხვილ კომპანიებს, სხვილ ბიზნეს კორპორაციებს, რომლებიც არიან ექსკლუზიური წარმომადგენლები, მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ჩინური ბრენდის საქართველოში, საუბარია BYD-ზე, გულისხმობ GT Motors, რომელიც არის ექსკლუზიური და უალტერნატივო შემსყიდველი სახელმწიფო სერვისების, ტენდერების
და სხვადასხვა მომსახურების გამწევი, ასევე არის ქართული ოცნების ოფიციალური შემომწირველი. ჩვენ გადავამოწმეთ თუ ვინ არიან GT Group-ის მფლობელები და რა კავშირი აქვთ მათ ქართულ ოცნებასთან. კომპანიის დამფუძნებლები არიან თემურ უსტიაშვილი, გიორგი გველესიანი და გიორგი თავდიშვილი. თემურ უსტიაშვილს და გიორგი გველესიანს ქართული ოცნებისთვის 100,000-ობით ლარი აქვთ შეწირული. კომპანიის სახელს უკავშირდება არაერთი სახელმწიფო ტენდერის მოგებაც. GT Group-ს ჯამში 320 მილიონამდე ლარის ტენდერი აქვს მოგებული. პირდაპირი კონტრაქტებით 46 მილიონამდე. კონსოლიდირებული შესყიდვებით კი 163 მილიონზე მეტი. უსტიაშვილი ფლობს რამდენიმე კომპანიას. მათ შორის არის სამშენებლო და ავტობიზნესი. GT Group-ი მხოლოდ ავტობაზარს არ იპყრობს. მათი სახელით დიდი ჩინური ინტერესი გვხვდება თბილისის მერიაშიც. მეტროს ვაგონების შეძენის ტენდერის დროს ჩეხურ და ყაზახურ კომპანიას GT Group-მა აჯობა. მეტროს ვაგონებიც ამ კონტრაქტის მიხედვით ჩინეთიდან უნდა შემოვიდეს. ჯერ კიდევ 2025 წელს, როდესაც მერიასა და კომპანიას შორის ხელშეკრულება გაფორმდა, საეჭვო იყო GT Group-ის შესაძლო კორუფციული წარსული. ახალი მატარებლები იქნება ეგრეთ წოდებული გამჭოლი ვაგონებით. ჩვენ დავიწყებთ მოწოდებებს მომავალი წლის ნოემბრიდან. თუ კი საუბრობთ ჩინურ CRRC-ზე, ეს არის კომპანია, რომელსაც შარშან სერიოზული კორუფციული ბრალდებები წაუყენეს ევროკავშირის ერთ-ერთ ქვეყანაში, ბულგარეთში და მას მოუწია ტენდერიდან გასვლა. თემურ უსტიაშვილისა და გიორგი გველესიანის GT Group-ში ვიკითხეთ, როგორ მოიპოვეს მათ ჩინეთის უმსხვილესი მწარმოებელი ბრენდის დილერობა საქართველოში. იმ ფონზე, როდესაც შაბათის ფორმულას ინფორმაციით, ამ ბრენდის ავტომობილის შემოყვანას აქამდე ჩვენს ქვეყანაში კომპანია F Distribution-ი ახორციელებდა. საქართველოში BYD-ის ოფიციალური წარმომადგენელი GT Group-ია. ოფიციალური წარმომადგენელი არც ერთი არ იყო საქართველოში აქამდე. ჩვენ ვართ ერთადერთი ოფიციალური წარმომადგენელი, რომელსაც თვითონ კომპანიის ბრენდის მხრიდან მიეცა ავტორიზაცია წარმომადგენლობა. როგორც ჩაანაცვლა GT Group-მა F Distribution-ი, რომლის მფლობელიც დავით კირკიტაძე და ცეზარ ჩოჩელი არიან, ამ კომპანიაშიც ვიკითხეთ. მფლობელებს, რომლებიც წარსულში ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსნები იყვნენ, საუბარი არ სურთ. GT-ს აქვს მრავალწლიანი გამოცდილება. დიახ. ბრუნვა ბევრად დიდი. და შესაბამისად იმ კომპანიის გადაწყვეტილებას არ ვაყენებთ ჩვენ ეჭვისქვეშ, რომელმა კომპანიამაც მიიღო ეს გადაწყვეტილება. კორპორატიული ინტერესებიდან გამომდინარე, არ არის ჩვენთვის ახლა მიჯნას შეწონილი. თქვენ ხო შემოგყავდით ეს BYD-ები ადრე? დიახ, შემდეგ არის BYD-ის წარმომადგენელი GT და GT-ის მიმართეთ. ხო და როგორ მოხდა ეგ ამბავი, რომ თქვენ აღარ ხართ წარმომადგენლები? ჩვენ არ ვიყავით წარმომადგენლები. დიახ. იყო პროცესი, სადაც პროცესი იყო, რამოდენიმე კონკურენტი იყო საქართველოსთან და GT Motors კონდა გარკვეული უპირატესობა და მიაკუთვნეს ალბათ მათ, ვერ გეტყვით. რატომ ჩაძირა ქართულმა ოცნებამ ამერიკიდან ავტომობილების შემოყვანის ბიზნესი, რომელმაც 20,000-ზე მეტი ადამიანი დააზარალა? შევეცადეთ კითხვები ქართული ოცნების ეკონომიკის მინისტრისთვის დაგვესვა. მარიამ ქრუვიშვილმა კითხვა გაიგო, მაგრამ პასუხი არ დაგვიბრუნა. ფაქტურად შეწყვიტა ამ სექტორმა მუშაობა. თქვენ კომენტარს ხომ არ გააკეთებთ? სამი თვე გავიდა უკვე. აი, ეხლა რომ პასუხოთ, არ შეგიძლიათ. მინისტრის რჩევისამებრ სამინისტროს ყველა კითხვა გავუგზავნეთ. ეკონომიკის სამინისტრო ყველა კითხვას არ პასუხობს. თუმცა ამბობენ, რომ GT Group-ის მიერ ჩინური ავტობაზრის მონოპოლიაზე ინფორმაციას არ ფლობენ. რაც შეეხება GT Group-ისთვის ოფიციალური წარმომადგენლის ექსკლუზიური დილერის სტატუსის მინიჭებას, ამასთან დაკავშირებით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ინფორმაციას არ ფლობს. ეს რუსთავის ავტობაზრობაა, ადგილი, სადაც დასაქმებულებს ოცნების კანონები ყველაზე მძიმედ შეეხოთ. წლების განმავლობაში რეგიონში უმსხვილესი ავტოჰაბი დღეს მყიდველის გარეშეა დარჩენილი. ქართული ოცნების საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილების გამო მაღალი კლასის ავტომობილები უსარგებლო ექსპონატ. რაც გამბაჟება მოიმატა, მყიდველებიც დააკლდა, გაყიდვაც დააკლდა. სულ ზარალში ვყიდი. გაიაფთა ძველი მანქანები თუ არა, პირიქით გაძვირდა. იმის გამო რომ 10 ძველს ვერ შემოიყვანა. 18-იანი მანქანა, რომელიც თვითღირებულება იყო თქვა $5,000 და მისი გამბაჟება ახლა შეიძლება 13,000 დაშდეს. მეტი ხდება. მეტი ხდება? 15 მინიმუმ. ბევრი ვერ გავაფორმეთ და
ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი იმიტომ გაკეთდა, რომ სახელმწიფოს მხრიდან არის გვერდში დგომა უფრო ჩინური მანქანების. თავი მაგას ვფიქრობთ ყველა. აზრობაზე ცუდი ამბავია მართლია. აზრი აღარ აქვს ქვეყანაში აღარ აქვს. ყველას გადაწყვეტილი გქონდა. პირდაპირ ძალიან ცუდად არის სიტუაცია. ადამიანები აქ საათებს, ზოგჯერ კი მთელს დღეს ერთი კლიენტის მოლოდინში ატარებენ. ავტობაზრობა, რომელიც წლების განმავლობაში ასობით ოჯახის შემოსავლის წყარო იყო, დღეს თითქმის დაცარიელებულია. იმეტვირთად დააწვა ხალხს ფაქტიურად ბიზნესი ჩაგუდება. საერთაშორისო გამოწერილი აქვს და რა ვიცი, ძელი ტარიფით აღარ მიბაჟდება, რაც მოუწევდა იმაზე 3000 ლარით მეტი დაჭრა. 20 წლის არის და ვაპირებ რომ ისევ ესმანთან გავარემონტო და მყავდეს. საშუალო ფენისთვის არის ეგ ანუ იმასობია რომ აბეღარია როს ხალხო. ის აქ ახალი მანქანის თანხა ეს მითხარი აი მე რომ რამდენი მანქანაზე ვზივარო შეხედე. ძიმე ვითარებაზე ავტოიმპორტიორებიც საუბრობენ. ისინი ამბობენ, რომ ავტომობილების სადილერო ბიზნესი პრაქტიკულად გაჩერებულია. ის ვინც აქამდეც უკვეთავდა, იმიტომ რომ საკუთარი თავისთვის ჩამოეყვანა ავტომობილი, მხოლოდ ეგ კონტინგენტია დარჩენილი, მაგრამ მანდაც ცოტა რთულად არის მდგომარეობა იქიდან გამომდინარე, რომ თუ თქვათ აქამდე გარკვეულ ფასთა კატეგორიაში შესაძლებელი იყო პირობითად 2017 წლიანი, 2018 წლიანი ნორმალური ავტომობილის ჩამოყვანა, დღესდღეობით გამაჟების ღირებულება უკვე ისე არის გაზრდილი, რომ ორი ვარიანტი აქვს, ან დაელოდოს და ფული დააგროვოს და მერე შეიძინოს ავტომობილი, ან გადავიდეს უფრო დაბალი ხარისხის სეგმენტზე. ავტოიმპორტიორების თქმით, გაზრდილი საბაჟო გადასახადის გამო მომხმარებლებს მაღალი კლასის ავტომობილებზე უარის თქმა და უფრო დაბალ ბიუჯეტიანი მანქანების შეძენა უწევთ. მათი შეფასებით მიზანი, რომლითაც ხელისუფლება ცვლილებებს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებით ხსნიდა, პრაქტიკაში ვერ შესრულდა. ადამიანს უნდა და ძალიან კარგი ლექსუსი და ფინანსურად ისე შეიცვალა სიტუაცია გამბაჟებიდან გამომდინარე, რომ ფორდს ვეძებთ, იქნებ კარგი ფორდი უვიდოთ. იგივეა, რომ ბრენდულ ტანსაცმელს რო ხარ მიჩვეული და უცებ რომ უნდა ჩინური რაღაცა ტანსაცმელზე გადახვიდე. ეკოლოგიურ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს ახალი ტენდენცია. მოსახლეობამ 30 წელზე ძველი ავტომობილების შემოყვანა დაიწყო. ხალხი, ვისაც არ ყოფნის თანხა რომ იყიდოს 2020 წლის ზევით ავტომობილი, ეხლა ყიდოს 96 წლის ქვევით ავტომობილს. ანუ 96 წლიანი ავტომობილი შემოიყვანო 1 ლარი ღირს მისი განბაჟება. როგორც კლასიკური ავტომობილი გადის და ბევრი მაგალითი მაქვს მაგის ჩემი კლიენტების, რომელსაც უნდა ეყიდა სიტყვაზე 2017-იანი, 18-იანი ავტომობილი, ახლა როგორ შემოიყვანა, წავიდა და ეყიდა 96-იანი. ასე რომ ეკოლოგიის კუთხით პირიქით გავაუარესეთ ამბავი. კრიზისი შეეხო მთელ ინდუსტრიას, ავტომობილების იმპორტთან, მომსახურებასა და რეალიზაციასთან დაკავშირებულ ათასობით ადამიანს.